გაგრძელებთ მეგობრებო ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და აი მოვიდა დრო იმისა რომ გვესტუმრა როგორც იქნა კომპოზიტორ შემსრულებელი დავით არჩვაძე ჩვენ დღეს არაერთხელ დავაანონსეთ ის რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნებოდი და ესე გელოდით შეზიაბობე დათო რომ საოცრად პუნქტუალური ხარ იგი მადლობა. პირიქით ხო? როგორ ხარ? როგორ განწყობაზე იმყოფები? ცხელა, ცხელა, მაგრამ როგორ გრილდება? როცა არ დაიდარდოში მოდივა. აი, რანაირად უნდა ვიყო ცუდ განწყობაზე, რანაირად უნდა დავიდარდო პირიქით. მთელი რიგი პრობლემები რჩება ხოლმე გარეთ. Ну, დაძაბული ცხოვრება, მithumetes ჟამიანობის პერიოდის შემდეგ, ნაკორონალზე. აი, ეს პერიოდი როგორ გადავახე, მოდი გითხარი, გავიხსენოთ, მოდი ეგ პერიოდი. გავიხსენოთ, იყო ძალიან რთული. მithumetes ყველა დამეთან ხმება. პირველი ორი თქვენ განსაკუთრებით, რომ აი არანაირ პროგნოზით რო არ არსებობდა თუ რა იქნებოდა მომავალში. და იყო ის უსახში, ხო, ალბათ. კი, მაგრამ შემოქმედებითაც ძალიან დატვირთული. ბევრი სიმღერები დაიწერა და თო მეთხარი ახლა. ლაივში მქონდა ძალიან საინტერესო ჩარტები, საინტერესო იმ კუთხით აი ერთ ლაივ ჩარტს გავიხსენებ. ჩემი მეგობარი კახა ჩომახიძე დამიკავშირდა პირდაპირ ყველაზე რთული ბლოკიდან, ინფექციური საავადმყოფოდან. კალბატონ მარინა ეზუბაიას თანამშრომელი იქ მუშაობს, სადაც მოგეხსენება ეპიცენტრი იყო და არა მარტო მთელ საქართველოში ჩვენი გმირი ექიმები რასასწაულად ემსახურებოდნენ. კი ბატონო, გეთანხმები და მადლობა მათთვის, რომ საქართველოს შედარებით იოლად გადავლახეთ ეს პერიოდი. ნამდვილად და ეხლაც კი გრძელდება ეს ყველაფერი, მაგრამ მიდის დიდი ბრძოლა და დიდი მუშაობა მთელი მედიცინის ჩართულობით რომ საქართველოს რამდენჩეგვე პირბადის თემას იმ პერიოდში. გინდოდა არ გინდოდა. ეხლაც კი გამოყოლილი მაქვს სულ პირბადები კეთია ყველგან. აი პირველად მოიხსენი მეგობრის არ დაიდო. ნუ აქ ეხლა უნდა გვიმღერო და გვესაუბრო და. კი, თან სხვადასხვის თაკო მე ჩამოვასწარი, რასაც ქვია, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მოვასწარი ამერიკელ ქართველ ემიგრანტებთან მოფერება და ახლობით 4 შეხვედრა მქონდა იქაურ კლუბ რესტორნებში, აი მართლა მეგობრული შეხვედრები, მართლა სავსე და ბედნიერი ჩამოვედი. მარტო შენ იყავი თუ კვარტეტთან ერთად? მართო კვარტეტთან. მარტო მე გახდით, სოლო კონცერტები მქონდა, ესე ვთქვათ, შინაურული ესე შეხვედრები მქონდა ფილადელფიაში, მქონდა ნიუ-იორკში. ეს ყველაფერი დაიწყო ჩემი მეგობრის გუგა ლოხუტაშვილის გესტჰაუსში, კალბატონ მარიკა ნიკურაძეს და გუგა მოვიკითხა უდიდესი სიყვაულით, ასევე ფილადელფიელ ქართველებს, ჩემი მარინა ჯიქია, ჩემი ზვიად ხუციშვილი, ჩემი უსაყვარლესი ეკა მაისურაძე, მათ აქვთ იქ ძალიან დიდი ესეთი დიდი საქართველო აქვთ. ეკას მეც ვიცნობ. ვა, მართლა. მოვიკითხავი კიდე დიდი საყვარელი. ხო და ერთად მოვიკითხოთ ჩვენი ამერიკელი ქართველი ემიგრანტები. სხვადასხვა ძალიან მძიმე პერიოდები გამოიარეს. ფაქტიურად რამოდენიმეჯერ ეგონათ კიდევაც რო ქონდათ და ჩვენმა ძალიან ბევრმა ახლობელმა მოიხადა ეს კორონა, ესე ვთქვათ, როგორც გრიპი ისე. იმიტომ რომ იქ ძალიან სავალალო მდგომარეობა იყო, მაგრამ მადლობა ღმერთს, ყველა გადარჩა, ყველა გამოვიდა მდგომარეობიდან. და ესე იგი ჩამოხვედი და მალევე ჩაიკეტა. 5 მარტს ჩამოვასწარი და აი ორ დღე, ორი დღით გვიანაც დარჩებოდი იქ და ახლა პირდაპირ ჩართ მოგვიდა. ეხლა იქიდან მექნებოდა და სხვადასხვის ხო, აუ ტელეხიდებს ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ მიხარია რომ აქ ვარ, რეალურად მოვიტანე ახალი სიმღერები. და აი ამ პერიოდში ამდენი სიმღერა შეიქმნა ეს რაღაცა. Ну, თვლით არ მიყვარს ხოლმე დათვა, მაგრამ აი რაც იქნებოდა პარალელურად, ეგრევე იყო პრემიერა. თითქმის ყველა ტელეარხი მიკავშირდებოდა, ყოველდღე ჩარტები ქონდა და ვანაწილებდი ამ ახალ სიმღერებს და ძალიან საინტერესო და ერთმანეთისგან აბსოლუტურად განსხვავებული სიმღერები. გამოვიდა და ძალიან ისეთი განსაკუთრებული ალბათ. შენ ეთერს მიღმა აღნიშნე რომ შენ ბავშვებს კარგად ვღერიან ხო ტყუპები როგორც აღმოჩნდა. სახში აი კარგ თემას შეეხე თაკო. უკვე რაღაც მომენტში გაუმარჯოს კორონას მეკი რა ლამის ვიძახი, იმიტომ რომ ჩემი სტუდია მოიხსენება ძალიან დატვირთული სამსახურია საერთოდ. სიგიჟემდე მენატრება ჩემი ასე ვიძახი, ჩემი ასოცი არაოფიციალური მუსიკალური შვილი.
გიჟდები ისე მენატრება და მიყვარს თითოეული მადგანი, მაგრამ არაზოს არ მეცალა საკუთარი შვილებისთვის. ეს ონლაინ გაკვეთილები მაინც ტარდებოდა? არა, მე არ ჩავატარე. მე მაინც ნატურალური მირჩევნია ყველაფერი. თან საკმაოდ მრავალრიცხოვანია სტუდია და ფიზიკურად ვერ გავწდებოდი ამდენ ჯგუფებს და ველოდებით ყველა ერთად შემოდგომის მოსვლას, რომ სექტემბრისთვიდანვე განახლდა. ყველაფერი აღდგება ეს. მიხარია რომ ჩემი საკუთარი შვილების თურმე ფანტასტიკურად მღერი სამივე. აი სამივე. ტყუპებიც და ნიკოლოზიც. მე ძალიან თვითკრიტიკული ვარ საკუთარ შვილებთან მიმართებაში, განსაკუთრებით და ჩემი ყველა შვილი მღერები და რომელ სიმღერას მღერიან, აი რომელი სიმღერა უყვარს განსაკუთრებით. აი რომელი სიმღერითაც უნდა დავამთავროთ ჩემს თავს. ხო, რომელსაც დავაპრემიერებთ ანუ ხო, ახალ დღეს პირველი პრემიერა. ექსკლუზივი, ვინახე მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის, იმიტომ რომ ზუსტად თქვენი ფორმატია. ეს არის სიმღერა ძალიან ლაღი, ნარა ცინცაძის ლექსი, რა თქმა უნდა, და აი ყველა ფრაზა, ყველა ბგერა არის პოზიტიური, ყველა ფრაზა ბედნიერი. ჩვენ ამ სიმღერას განაცემის ბოლოს. ამიტომ აიტაცეს შემაშულება და მანიკა განსაკუთრებით გუგო მღერის, აი და აი რას გეგმავთ? სამომავლო დაპირებ, რომ რაღაცა ჩააწერინო სიმღერა, აუდიო ვერსია შეიქმნას შენი პატარების. აუცილებლად. ან თქვენ შენთან ერთად რაღაცა ერთობლივი. მეცაც გეტყვი, თაკო მოხდა ესეც სასწაული, ჩემმა შულმა შექმნა სიმღერა. მართლა? რამდენი წელი? დილიდან ღიღინებდა მელოდიას, რომელიც მეგონავს ხვისი და ამოვაჩინეთ, რომ არც ტელევიზორში იყო მოსმენილი. ასე კი შეგვახსენეთ. 4 წლის მანიკა არჩვაძე, გახდა კომპოზიტორი. მანიკა, ესე კი რაღაცა სიმღერა დაწერა. კი, და საერთოდ ნიკოლოზმა მაგალითად რამოდენიმე დაახლოებით ორი სიმღერა, აი მისი ინსპირაციით პირდაპირ ესე მიმანიშნა მელოდია წაიმღერა. რაღაცა უკვე გადავედი ამ ბავშვების თემების განხორციელებაში. ხარ ალბათ საოცრად. აუ ძალიან დიდი ბედნიერება. ძალიან დიდი ბედნიერება, როცა მამიკოს საქმე გაგზავნა. კი, კი, თავის თავად. და რაღაცა აი მართლა ისეთი ნიჭი აღმოაჩნდა და მიხარია რომ ეს თვეები დავიხარჯე ოჯახში, სახლში. კარგი, მოდი, ახლა ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. მადლობა მათ, ვინც ახლა გვისმენს, ვინც ახლა გვიყურებს, იმიტომ რომ გარდემის რომ შეგიძლიათ გვისმინოთ, ასევე შეგიძლიათ შეგზანდეთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო და გვიყუროთ. ხელოთ ჩვენი სტომარი დავით არჩვაძე და დათო ახლა დრომოს სიმღერას შემოგთავაზებ. მე მოვიკითხავ ჩემს მეგობარს მამუკა ჩარკვიანს, მთელი საქართველოს მეგობარს და სოფლიო მუსიკოსს ასე ვიტყოდი, რომელიც უკვე ლეგენდად ქცეული ადამიანია, თავის პირველ რიგში, თავის სასწაული ნიშანთვისებებით ადამიანური და ნუ მუსიკა ხო შედევრების ავტორი. თითქმის ყველა სიმღერა შედევრია და მე ვიმღერებ ერთ სიმღერას, რომელიც გახდა ერთდროს ჩემი პირველი სოლო სიმღერა, თაკო. ჩემი სავიზიტო ბარათი, ქუდბედიანი აღმოჩნდა ძალიან. სიმღერა სახელწოდებით რუსთველის ჭადრებს, რომელსაც იცნობს და უყვარს თქვენი სიმღერა. კი, კი, ჩვენთან გადის სიმღერა. მაგრამ დღეს შესრულდება გიტარის. კი, და საინტერესო იქნება ნამდვილად. და პირველად ღერი ამ ვერსიას, მამუკაც ამ ვერსიას ღეროდა ოდითგანვე, სანამ მე ჩავწერდი. ესე გიტარის თანხლებით კარგია და თან პლუს კარგია ისე რაღაცა, ნუ თავისად ცოცხალი შესრულება იმ სიმღერის, რომელიც უკვე უყვარს, არ დაიდარდოს მსმენელს, იმიტომ რომ წლების წინ დაპრემიერდა, ხო, იმიტომ რომ 17 წელი რაც არ დაიდარდო არის მეცაქვარ და იმე მახსოვს, რომ 20 წელს. კი, კი, რაღაცა გახსნის დღიდანვე ეს სიმღერა ჩვენს ეთერში ჟღერს. ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად დავით არჩვაძე გვესტუმრა. მადლობა, დათო, ძალიან კარგი ვერსია იყო, კარგი შესრულება იყო აი ჩემთვის ძალიან საყვარელი სიმღერის. კი ბატონო, რამოდენიმე SMS-ი მინდა აქვე ამოვიკითხო, სანამ რიგით პირველ სიმღერას დავაპრემიერებდეთ. არ დაიდარდო და თო ესეთ გულები არის. ძალიან მაგარი ადამიანი ბრძანდებით, ბატონო დავით, შემოგევლეთ გულში ოქრო კაცი ხართო. და მოკლედ ის რომ მაგარი ხარ, ესეთი ნიშანია. ეს გამოგზავნილი. ასე რომ შეგძლია ყველა მოიკითხო ჩვენი ეთერის. მეშობით, კი ბატონო, იმიტომ ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმენს სოფლიოს ნებისმიერი ადგილიდან. მითუმეტეს განსაკუთრებით. და შენც გვისმენ ხოლმე, ხო? შენ სულ გვისმენ, დაიდადოთ. კი ბატონო, როცა საჭესთან ყოველთვის საჭესთან ის. სხვადასხვა ამერიკაში ყველგან ჩართული მაქვს ინტერნეტი. გიყვარს. ტელეფონი არ გახსოვს, მაგრამ რადიო. ისევ რომ იმ თემას დაუბრუნდი. იცი რა, თაკო, ყურბელზე რომ არ გიპასუხებ. ხოდა მე მინდა მოყოლე გამბავი. ხო საუბარი, რომ რაღაცა საჭესთან ტელეფონს ვერ პასუხობდი, მაგრამ საკმაოდ ფრთხილად შეგიძლია მესიჯები დაწერო. ფრთხილად და ავარიებიც იყო ფრთხილად. ბევრი ავარიები იმ პერიოდში. ეხლა, ეხლა და გადავეჩვი. ეხლა აღარ მესიჯს წერ და აღარც პასუხობ. ადრე ერთ-ერთ შოუშიც იყო ეკურიოზი, მოყოლილი და გასაჯაროებული. ძალიან დიდი მესიჯი გაუგზავნე
ზურა ბაკურაძეს, რომელიც ვერ მილეკავდა, ვერაფრით ვერ დამეკონტაქტა და კილომეტრიანი მესიჯი გაუგზავნა და ბოლოს ეწერა მესიჯი, რომ ბოდიში საჭესთან ვარ და ვერ ვპასუხო. და ჩვენ თუ საჭესთან ხარ, არ გიჩვენია, რომ ორი წამით მიპასუხო და გათიშო ნაკლები ავარია. მე მახსოვს კიდევ ერთი კურიოზი ვიდეო, შორ ჩაგეძინა, ხო? მოგონი აეროპორტში. მთელი სერიები არსებობს იმის მე. გასაგებია, კარგი. ეხლა მე მინდა დავაპრემიეროთ ქართული კვარტეტის პოპური. აი, ქართულ კვარტეტს რაც შეეხება, მე მკვიდრეობით მერგო, ესე იგი პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ სამი წელია უკვე ქართულ კვარტეტს წარმოადგენ ვარ ხელმძღვანელი, ერთ-ერთი დამაარსებელი, ჩემი და ბექაჩხაიძის იდეით და მეგობრობით შეიქმნა ეს კვარტეტი. დათუნა მაღრაძეს და ნიკუშა ცერცვაძეს მოვიკითხა უდიდესი სიყვაულით, მოგეხსენებათ, მთელი ცხოვრება მანამდე ქართულ ხმებს წარმოვადგენდი, ბოლო სამი წელი ქართულ კვარტეტს წარმოვადგენ. მიხარია, რომ ჩვენ ერთი დიდი სამეგობრო ვართ ყველა და ქართული სიმღერის ტრადიცია გრძელდება, კვარტეტის ტრადიცია, ესე ვიტყოდი. მოყოლებული 95. შენ სხვათაშორის მინდა აღვნიშნო ხა კვარტეტზე, რადგან ჩამოვარ და სობერო, ძალიან ბევრი კვარტეტებს გვერდში დაუდექი, როგორ თქვა, ბევრი ჩემი შექმნილია თეატრალური კვარტეტი გამოიარა ჩამოთვალო შენთან ერთად და რატომღაც მე უკვე გააგრძელე შენს გარეშე, ხო? კი, ნუ ესე ხდება ხოლმე, ალბათ ბუნებრივია. დღემდე ჩემი მეგობარია ყველა მიყვარს ძალიან განსაკუთრებულად. თეატრალური კვარტეტის შემქმნელი და დამაარსებელი ვარ. თბილისური კვარტეტი ჰანგების, რომელიც დღესაც არსებობს, რა თქმა უნდა, აი გუშინ გავიდა სიმღერა თელავზე. ჯაჯოშოუს ვაცნებ, იმიტომ რომ პარალელურად მოდის ხოლმე ჯაჯოშოუში და თქვენთან ჩვენი სიმღერა. ითხოვენ კიდე ჩვენთან, კი. კი და რა ვიცი, ძალიან მიხარია და ქუდბედიანია ყოველთვის თქვენთან დაპრემიერებული სიმღერა და თაკო სხვათაშორის მე დღეს გიორგის მოუტანე სიმღერა, რომელიც 10 წლის თავზე გახდება, ესე პროგნოზი უკვე სხვებმა გააკეთეს მე საკუთარ სიმღერაზე. არ მიყვარს ხოლმე საუბარი და ესე იგი ტრილოგია გამეორდა ავტორების. მოკლედ, ნანა ცინცაძის ლექსზე შექმენი სევდიანი სიმღერა 10 წლის თავზე ვიმეორებ. ანუ მონატრები ხარ ფიქრებიდან ამ სიმღერიდან გავიდა 10 წელი და აი საოცარი მუხტით შექმნილი სიმღერა, რომელსაც სხვათაშორის იმდენად თანამედროვე ვინ ასრულებს ამ სიმღერას? ქართული კვარტეტი შესრულებით. დღეს მოვიტანეთ პოპულიც და ეს სიმღერა. უბრალოდ არჩევანი, რადგან ზაფხულია, შევაჩერეთ მაინც პოპულს. ახლა როგორც მივხვდი ფორმატიდან გამომდინარე, გასაგებია ყოფერ, თუმცა მე ძალიან გამიხარდებოდა ახლა სევდიანი სიმღერის მოსმენა. არ იქნება, მაგრამ მალე იქნება. უდარდელი ტალღა და მეც უდარდელი ვარ ყოველთვის, ყოველ თვალში. ცოტა ვაწვალოთ მსმენელი. კი ბატონო, საშემოდგომოდ მე ვფიქრობ, ო, ესეთი იქნება. და არ შემიძლია რომ არ თქვა ორიოდე სიტყვა, ჩემი უსაყვალესი მეგობრები მისმენენ დღეს, აი უშუალოდ ეს სიმღერა, ეს სასიყვარულო სიმღერა შეიქმნა ესპანეთში, შარშან. პირველად ვიყავი ცხოვრებაში ესპანეთში, კერძოდ ბარსელონაში და მადრიდში. ჩემი მიშა შეხრილაძე, ჩემი შვილის ნათლია, არის უსაყვალესი, უკეთესობილესი ადამიანი და მთელი ეს სამეგობრო წაგვიყვანა ქართული ხმების წევრები და აი ესე დიდი გასვლა ქონდა. მოკლედ, ესპანეთში დავიბყარი და პირველივე ჩასვლის დღეს მესის თამაშზე წავედი და ასეთი არსნაკლები აი სურპრიზებით აღსავსე. ეს მართლა სასწაული გასტროლი იყო. ზალიკო, ჩვენი მასპინძელი, ჩვენი სვანი მეგობრები იყვნენ, ზალიკო ჩანგსელიანის მასპინძლობით იყო ყველაფერი. საოცარი დღეები იყო და ზუსტად იქ მადრიდში დაიბადა ერთ-ერთ რესტორანში ეს სიმღერა. შევტრიალდი პირდაპირ, აი მუზა მოვიდა, დაუკარი ვიმღერე და ჩვენი მეგობრის მეუღლეს თაკოს თავარტკილაძეს მოვიკითხავ, თაკოს უდიდესი ყავრით ცრემლები წამოუვიდა, იტირა და მივხვდი რომ რაღაცა ძალიან განსაკუთრებული. ხო, ნუ ახლა ტელევიზ რო აშკარად არისო და ალბათ მაგიტომაც ცოტა მოგვიანებით შევთავაზებთ, ხო, ჩვენ რადიოს შემოდგომა. მე მოვიკითხავ კიდევ და კიდევ ჩემ გიორგი ბუტიკაშვილს ხვალ დაბადების დღეს თაკოს მეუღლეს, მას დიდი მადლობა რომ განხორციელდა ეს სიმღერა, ყველანაირად გვერდში დაგვიდგა, ასევე ჩემ მიშა შეყრილაძეს აი ამ ჩემი მეგობრების წყალობით ძალიან ბევრი სიმღერა ჩაიწერა. მათ შორის აი თქვენთან მოტანილი ჩემი საქართველო აქ არის ეს სიმღერა, რომელიც დაპრემიერდა და
მოკლედ დიდი მადლობა მათ ჩვენ მეგობრების მხარში დგომით ეს სიმღერები მოგეხსენებათ რაღაცა პრობლემებთან არის ყოველთვის კი კი გათახოთ თაროზე დევს ბევრი მარგალიტი კარგი სიმღერა და ვერ ხორციელდება მათ შეაწერა და აი ახლა ხანს იყო ზუსტად პრემიერა რა კარგია რომ ესეთი მეგობრები ყავს მინდა მოგელოცო მადლობა ღმერთს და დღეს პოზიტივეზე გავას ხოთაშვილის ასევე ახალი სიმღერის პრემიერა რომელსაც ასევე დაგიტოვებთ და მოკლედ მიხარია მოკლედ გვიტოვებ იმიტომ შეიძლება მე აღარ გვიპასო ხო და დატოვებ და დატოვებ ამ სიმღერებს კარგი პოპულს იხილავს ყველა პოპულს რაც შეეხება როლის სტუდიაში დამზადდა სანამ დავაპრემიერა ჩემი და აი ნიკუშა ცერცვაძის და ჩემი მოფიქრებულია კონკრეტულად სიმღერები რეპეტიციის მომენტში. სასწაული პოზიტიური განწყობა ახლავს პოპურს. ეს არის ირაკლი მენთეშაშვილის არანჟირება და ჩავწერეთ რევა ზედგარიძის სტუდიაში. მინდა მოვიკითხო რევა ზედგარიძე უნიჭიერესი მუსიკოსი, რომელთანაც ძალიან კომფორტულია მუშაობა. ფაქტიურად კვარტეტის 80% სიმღერები არის ჩაწერილი ზაზა ხუბუკელაშვილთან და რევა ზედგარიძესთან. მოვიკითხავ რეზის დიდი მადლობა ამ ნამდვილად ხარისხიანი პროდუქტისთვის. პირველ რიგში ჩვენს ირაკლი მენთეშაშვილს და თავიც ერთად გამხიარულდეთ ამ სიმღერით. მე ვიცი რომ ხალხის გულებს ძალიან გაამხიარულებს და დარჩება ყოველას მეხსიერებაში ეს პოპი. შენახარ გათენება, სიმღერა რომელსაც დავასრულებთ, ხო, შენახარ გათენება, რომელთაც დავასრულებ ჩვენს გადაცემას და მოდი გითხარი როდის დაიწერა, ვისა ეძღუნება და ასე შემდეგ. აუცილებლად, თაკო, იცი რა, ბოლო წლებში შეინიშნება, აი ჩემ სიმღერებს ეტყობა რა, სევდისგან გათავისუფლებულობა. აი ეს არის ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც მართლა ძალიან პოზიტიურია და აი საერთოდ ხიარული, ბედნიერი და აი მოსაფერებელი სიმღერა და ალბათ გამოირჩევა იმითი, რომ ჩემთვის განსაკუთრებულად საყვარელი ლიმიტია, რომ ჩემ შვილებს უყვართ და ჩემი შვილები მღერიან. ეხა სიტყვაზე 4 წლის ბავშვისგან ქალაქური სიმღერის მღერა ცოტა უჩვეულოა. კი. და აი როგორი სერიოზულობით თავის აი ყველა ქალაქურ ჩახვევას და იმას, რომ იმეორებ ჩემგან, ჩემი მანი გარჩვაძე, ჩემი გიო, ჩემი نيكოლო ზარჩვაძე, მოკლედ სახში დიდი ანსამბლი შეიქმნა. ამ კორონას წყალობით, ჩაკეტილობის წყალობით, მთელი ეს თვეები საკუთარ შვილებს დაუთმე და ეს სიმღერა ძალიან უყვართ და თითქმის სამ შოუში მქონდა ეს სიმღერა უკვე უყვარს ძალიან ხალხს. აუცილებლად ცეკვავენ ამ სიმღერას და ჩემთან ერთად ღერიან, როცა ვასრულებ ხოლმე. განსაკუთრებით ამერიკელი ქართველი ემიგრანტები ძალიან შეიყვარეს მათ ეს სიმღერა. პირველად იქ შესულდა, ფოტოშორის ჯერ არც მიმღერია საქართველოში და მოკლედ ხო ბათუმში მქონდა ძალიან მაგარ ადგილზე, აი პირდაპირ ზღვაში შესული ცენტრალური ადგილია მედუზა. მე და მაგდა ნიკოლაიშვილს ჰქონდა და ამერიკის მერე იყო პირველი ჩემი კონცერტი და მე მგონი ცოტა რაღაცა გაიხსნა, რომ წამოვიდა ეს ივენთები, უნდა წამოვიდეს, თორე ანუ აგვისტოში საერთოდ არ ქონია საღამოები და კი, კიდე კაი, თორე ანუ ეხლა საერთოდ ჩაკეტილი იყო ყველაფერი და პირველი აი ქუთბედიანი კონცერტი იყო და მოიკითხავ ბათუმს. იმედი მოგს ახალწოდ დაიგეგმება ბევრი, ანუ ზოგადად წლის ბოლომდე მართლა ახლა ამოძრავდება ეს თემა. კი ბატონო, მშვიდობა და ჯანმრთელობა ყველას. თელი სოფლიოს მასშტაბით, იმიტომ რომ საქართველოში მართლაც უფრო იოლად გადავლახეთ, აი ეს საკმაოდ ისეთი ჩვენი ექიმების წყალობით და მადლობა უფალს, აი პიჯვარს ვიწერ, რომ შედარებით მთელი სოფლიოსგან განსხვავებით საქართველომ გადაიტანა იმედი მოგს შედარებით. ასე გავაგზელებთ და გავუფრთხილდებით ერთმანეთის ჯანმრთელობას, რაც ყველაზე მთავარია. რომელ სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა? ჩემი ზაზა ხუბუკელაშვილი უკვე მოსკოვშია. ჩემი ზაზა ისე ვთქვი სპეციალურად, იმიტომ რომ ბოლო 3 წელი თაკო აი ფაქტობრივად სეუს სტუდიაში, სეუს უნივერსიტეტში ცხოვრობ, რასაც ქვია. ყველა ჰიტი იქ შეიქმნა, ალუბლები მათ შორის და ძალიან ხუთბედიანია ზაზას გაკეთებული სიმღერა, მე ესე ვიტყოდი. აი წარმატების ფორმულაა პირდაპირ და ნუ მე მუშაობ რამოდენიმე მუსიკოსთან, ჩემი დათო უგრეხელიძე ხო მონატრები ხარ ფიქრებიდან დაწყებული, კი ყველა ჰიტის ავტორია და აი მართლა გამოვარჩევ ამ ავტორებს.
რეზი ედგარიძე ვახსენე ასევე და აი რამოდენიმე რჩეული ავტორი მყავს სტუდიის მეპატრონე. ანუ არანჟირება ზაზა ხობოკელაშვილს ეკუთვნის, მოსკოვში დამზადდა და სად ჩაიწერა? სეუ სტუდიაში დამზადდა. სანამ საქართველოს შეხვდა და მოასწარეთ. მოასწარეთ ესე იგი. სხვადასხვა ბევრი პროექტები გვაქვს. ახლა ჩარჩაი თავად ხო ზაზა? და თითქმის უკვე მზათარი, აი დათო კიკაბიძემ ჩაწერა ჩემი ძველი სიმღერის ახალი ვერსია. აი მიშა შეკლელაძეს დახმარებით დიდი მადლობა მიშას და მოკლედ დათოს აუცილებლად გამოუშვებ თქვენთან პრემიერით, იმიტომ რომ სასწაული ბომბი ჩაიწერა და ის სიმღერა, რომელსაც საშემოდგომო დავაპრემიერებთ, რომელიც მოგვიტანეთ და ისე შეგვიძლია ეთერს მიღმა მოვისმინოთ, ხო? ეხლა რომ გავალთ. კი, კი, კი და შენი შეფასება ძალიან აუ მე ძალიან მაინტერესებს, კი. ა მაშინ ყოველას ყურში იქნება და ყოველას გულში. ძალიან მაინტერესებს ასე რომ ეხლა მორჩება თუ არა გადაცემა, წავედით და მოვისმინოთ. სოლისტი ბექა ჩხაიძე, ჩემი მეუღლის არჩევანი იყო ზღვათაშორის, რომ სოლო ემღერა ბექა ჩხაიძეს და 10 წლის მერე რაღაცნაირად გამეორდა ტრილოგია, ანუ ლექსი ნანაცინცაძე, ჩემი მუსიკა და თო უგრეხელიძის არანჟირება და რა ვიცი, მინდა რომ წარმატებული იყოს, როგორც ერთ დროს იყო სიმღერა მონაწილე. მონაწილე ხარ ფიქრებს? თქვენმა რადიომ კი გახსოვს სასწაული რაღაც გააკეთა ამ სიმღერასთან დაკავშირებით და არა მარტო სიმღერა, ნამდვილად იმით ფასობს რომ წლები გაუძლო და დღემდე მოთხოვნადია. კიდე უფრო აქტუალური გახდა და ჩემზე მეტნერი არავინ არ არის და მიხარია თუ ამ სიმღერასაც შეიყვარებ და შემდეგი ეს გათენება შენახარ გათენება. მე მაქვს კიდე გათენება მიხარია სიმღერა რომელიც მეშინება. კი, გადის ესეთში. ამიტომ უსურვებ ამ სიმღერასაც წარმატებას და ბავშვის გულმა რო შეიყარა. ესე იგი შეიყარებს სრულად მსოფლიო დარწმუნებული ვარ და მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. მე მინდა წარმატებები გისურვო, ბევრი საინტერესო პროექტი და ბევრი კონცერტები რომელიც იმედი გვაქვს რომ დაიგეგმება. იმედი გვაქვს რომ აღშენდება და გვეშველება რა. განავრჩები. მე ყოველთვის ძალიან მიყვარს აკმოსლა თაკო, მოვიჩქარი ყოველთვის და არ დაიდარდო ძალიან მიყვარს. მიყვარია და მოდით ვიყოთ ბედნიერად და არ დავიდარდოთ, არ დაიდარდოსთან ერთად და ჰიტებს არ მოგაკლებ, ცხელ ცხელს არ მოგვაკლო.